დღეს იყო კარგი შეჯიბრი, საკმაოდ რთული, ყველას ვთვლიდი საკმაოდ მაგარ კონკურენტად და კარგი იყო. მინდა დიდი მადლობა უთხრა BetLive-ს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც დღევანდელ დღეში აქვს შრომა ჩადებული. ტურნირი იყო ძალიან მაღალ დონეზე გამართული. იმედია, ასეთი შეჯიბრებები კიდე მომავალში ჩატარდება. დიდ მოტივაციას აძლევს ყველა თაობას, რომ ივარჯიშოს და იყოს კარგ ფორმაში. პირველ რიგში მადლობას ვუხდი ორგანიზატორებს, რადგან მოყვარული მოთხილამურეებისთვის საჭირო ასეთი ტურნირების ჩატარება, რადგან უფრო მოტივაციას მაძლევს, რომ ხშირად ვისრიალო. მადლობა და შემდეგშიც აუცილებლად მივიღებ მონაწილეობას ასეთ შეჯიბრებაში. წელს უკვე მეორე წელია, რაც BetLive Ski Championship-ი ტარდება. ვულოცავ გამარჯვებულებს, როგორც მამაკაცებს, ასევე ქალთა თანრიგში გამარჯვებულებს. ტურნირმა ჩაიარა შესანიშნავად, ძალიან ბევრი ადამიანი ამოვიდა. ყველა მშვენიერ ხასიათზე არის. თვითონ ტურნირის პროფესიულ ნაწილს რაც შეეხება, წელს ძალიან კარგი ხარისხი აჩვენეს მონაწილეებმა და ყველას აბსოლუტურად ვუსურვებ წარმატებებს. სამომავლოდაც მომავალშიც BetLive-ი გავაგრძელებთ მსგავსი ტიპის ღონისძიებების მხარდაჭერას და სამოყვარულო ტურნირების განვითარებას სამთო სათხილამურო მიმართულებით.